Картоф супразе, схват традицию керзептан, эртат пурс одит ганве ганса котрабули адгиле угавия. Кваганаши пурс отсамде сахеобарис, матимам задебис, асеки эртмантискан гансхаобулия. Картули пури диди популяробит саргеблос туристепшит, полупериодчи сахши шотис пурепси шуетедатсхобен, рамачесад злое судзуэлеси традиция дагуавицкос. Ра история к сакартоши пурс хобис традиция сюане гациешули сиужеди. А мой реб гудепс, камив тем форма самива граб, пиздец, гадав цер, сам сего, мурт. Საქართველოში პურის ცხობის ტრადიცია უძველესი და მრავალფეროვანი მემკვიდრეობა. Სწორედ მისმა სიძველემ გამოიწვია ის, რომ დღეს ქართული პურის 20-მდე სახეობაა ცნობილი. Იქნება ეს მესხური თუ კახური შოთი, ლავაში თუ დედას პური, კვერი, კოლხური თუ ლაზური პური. ისინი ერთმანეთისგან როგორც ფორმით, ისე მომზადების წესით განსხვავდებიან. Პურის ცხობის წესი ადრე განსხვავდებოდა დღევანდელისგან. Хан ერთ გახურებულ თონეში ორი სამი ოჯახი აცხობდა ხოლმე პურს. Ცომის მოზელვისას იყენებდნენ ბუნებრივ საფუარს, რომელსაც ხაში ერქვა და ასე მარტივად ერთი გუნდის შენახვით მიიღებოდა. Საქართველოში, ისე როგორც სხვაგან არსად, პურს უდიდესი დატვირთვა აქვს. Აქ არც ჭირის და არც ლხინის სუფრა არ არსებობს პურის გარეშე. Ქართულ მართლმადიდებლურ თეოლოგიაში პურმა სეფისკვერმა ქრისტეს ხორცის მოვალეობა შეითავსა. Საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც ორი გვარის შერიგებისას პური გაიტეხესო ამბობდნენ. თონეზე რო აცხო პურს, ძაღლი რო გეტარება, უნდა აჭამო პირველი, რომ ძაღლის ლუკმაზე ვართ. 67 წლის მაყვალაშიოშვილი პურს დღემდე თონეში აცხობს. Როგორც ის იხსენებს, ადრე ყველა ოჯახი მისდევდა ამ ტრადიციას, თუმცა ნელ-ნელა დავიწყებას მიეცა. Უბედნიერესი დღე იყო მაყვალაბებოსთვის, როცა თონეში პური პირველად ჩააკრა. Პური ცხობა ვისწავლე, ვინ ვასწავლა, დედა ჩემს უყურებდი, მე თვითონ გუნდებს ვერ ვაკეთებდი, მაგრამ ბოლოში გამოვიდა რაღაცა. სოფელში რო ჩამოიარო, ორ სამ კომს აღარ აქვს თონე, ყველა გააუქმა და მე მაინც უცხობგე რომ უყვართ. Адре რო ვაცხობდით, შემოვიდოდით, ვისაც რა ქონდა, ჩვენ წინაპრებს უყვარდათ, ვინის დალევა, პური ჭამა თონეზე კარგი იყო, მაგრამ მე ახლა ყველაფერი გადარჯულდა, აღარ არის. Გამომცხვარი პური საქართველოს ზოგიერთ სოფელში სამოხელეო გადასახადში შედიოდა. Პურისათვის ერთი ჯიშის ხორბლის ფქვილი გამოიყენებოდა, რომელსაც წისქვილში ფქვავდნენ და გემოვნური თვისებებით გამორჩეული იყო. Მისი არომატი შორიდანვე იგრძნობოდა. ბებოს სურვილია, რომ სანამ ჯანმრთელობა ხელს შეუწყობს, ოჯახის წევრებმა მისი გამომცხვარი პური ხშირად მიირთვან.